Ամերիկելի սենատորի Ռիչարդ Լուգարի օպոզիցիայի წარმომადგენლებს თბილისში მერი ოჩი შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსების განცხადებით საუბარი ოქტომბრის არჩევნებს შეეხო. ირაკლი ალასანიას განცხადებით ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების შემდგომ ხმის დათვის პროცესს დააკვირდება, როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა. მნიშვნელოვანი აქცენტი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგზეც გაკეთდება. შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას კოალიცია ქართული ოსნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანი და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე დაესწრნენ. Likewise, and any other subjects. How are you? Რას გაუსვა ხაზი სენატორ მარის რომ განსაკუთრებული ყურადღები დააკვირდებიან როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს რომელიც განაწილდება პოლიტიკურ ასე ვთქვათ პარტიებს შორის ყველას კარგად ესმის რომ დათვლის პროცესში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს დარღვევები და ქართველი ხალხის გადაწყვეტილება უნდა იყოს სწორად ასახული საარჩევნო კომისიის მიერ განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას რუსეთ ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან ვისაუბრეთ ეკონომიკაზე და აუცილებლად აღინიშნა რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარემ მდგომარეობაში ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის ყველა თაობისთვის ეს გვესმის ყველას კარგად ვინც ერკვევა საქართველოს პოლიტიკაში ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს გულშემატკივრობს საქართველოს დემოკრატიულ მომავალს გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თაობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ სენატორმელიც მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული სოლოში ჩვენს მხარდასაჭერად